ისეთ უნარებს ვფლობ, თქვენნაირ ნაძირლებს დღეებს ჯოჯო ხედავ რომ უქცევს. ჩემს ახლობლებს თითმაინც თუ დააგარებ, გიპოვი და დედას მოგიტყამ. ფრანგული არ ვიცი ჯიგარო. მოიცა რა, მაშინ თქვენს უფროს დამალაბარაგეთ. ბებია ჩემი სახიფათო კარტელმა გაიტაცა. ძვირფასი ქვების მოსაბარად სულ რაღაც 3 დღე მაქვს. წინააღმდეგ შემთხვევაში ბებოს ტყნაში სულ სამოხდიან. კარგი თომ კრუს. ხომ გახსოვს ერთი გუნდი ვართ? ესე მე მგონი საიდან გასმეცნობე. დევიდგედა! ვინდი ძმა შეუბერე? ვერცხელებს ვერ ხედა! იმ გონი ჯობია რომ არ ჩავერიო და რა არ ისეთქო. დავახვიოთ. ხელად რა საკეთებ? ხოველებ მაჩემი პრესისი მოკლეს. შებებერო, რით ვერ ჩაძახო. ვაი ვაი ვაი.